Beeline მის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აქტიურად უჭერს მხარს ინოვაციებისა და სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას საქართველოში. ნასესხები საქმიანობის ჯარის უკვე მეორე წარმატებული თანამშრომლობა თბილისის სტარტაპ ბიუროსთან და ძალიან გვეხარია, რომ მსოფლიოს უმსხვილესი ჰაკათონი, როგორც არის ნასესხები საქმიანობა, ტარდება საქართველოშიც და ჩვენ ამის მონაწილეები ვართ. Თბილისის სტარტაპ ბიუროს და ილიონის ორგანიზებით და ბილაინის ხარდაჭერით ღონისძიება დასრულდა დღეს და გამოვიდა ორი გამარჯვებული. მე ვფიქრობ, წლევანდელი NASA Challenge ძალიან წარმატებულად ჩატარდა. შარშანდელთან შედარებით კიდევ უფრო მაღალი ხარისხის გუნდები ყავდა. ძალიან საინტერესო იყო, რომ უფრო მეტმა მონაწილემ დაიწყო NASA-ს მონაცემებთან მუშაობა, რაც არის უბრალოდ ამ აფშელეჯის მიზანი, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ისარგებლოს NASA-ს იმ უფასო მონაცემებით, რომელიც მათ პორტალზე აქვთ განთავსებული. ძალიან საინტერესო იდეებით წარმოგვიდგნენ გუნდები და შერჩევა აღმოჩნდა საკმაოდ რთული.